დაკავება შიდა ქართლში პოლიციამ ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად უკანონო ცეცხლსასროლი იარაღები და საბრძოლო მასალები ამოიღო. შიდა ქართლის რეგიონის გარდა ამავე დანაშაულისთვის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ჯამში 18 პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებული პირების პირადი საცხოვრებელი სახლებისა და ავტომობილების ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცებად სხვადასხვა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ამოიღეს. მათ შორის ავტომატები, პისტოლეტები, რევოლვერები, ხელყუმბარები, მჭიდები, დიდი ოდენობით ვაზნები და ხმის ჩამხშობი მაღუჩი. რამდენიმე დაკავებული პირისგან პოლიციამ ასევე ნარკოტიკული საშუალებები, ალფა-PVP და მარიხუანა ამოიღო. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236, 214, 260 და 273 პრიმა მუხლებით მიმდინარეობს.